მოგესალმებით, დია ჯიზე, თითქმის სამწლიანი ძებნის შემდეგ ზუგდიდში, სოფელ ჯიხაშკარში ბადრი ესებუა დააკავეს. ის პირდაპირ ქუთაისის საპატიმროში გადაიყვანეს. ესებუას საქმეზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 226, 323 და 329 მოხლებით მიმდინარეობს, რაც ტერორისტულ აქტს მძევლად ხელში ჩაგდებას ტერორისტული მიზნით და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონოდ შეძენა შენახვა ტარებას გულისხმობს. ბადრი ესებუა საქართველოს ბანკის შენობაში შეიარაღებული 2020 წლის 21 ოქტომბერს შეიჭრა. მას მძევლად 40-ზე მეტი მოქალაქე ჰყავდა აყვანილი და მათი გათავისუფლების სანაცვლოდ 500,000 ამერიკულ დოლარს და უსაფრთხოების გარანტიებს ითხოვდა. თანხის გადაცემის შემდეგ თავდასხმელმა გაქცევა მოახერხა. ცნობილია, რომ ესებუა ბრალს არ აღიარებს. ის საერთოდ უარყოფს დანაშაულს. Ამბობს, რომ ყაჩაღობა მას არ ჩაუდენია. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.